Prezidento Trump shem de gjithë tha. Will you accept the results of this election, regardless of who wins? Imiz dami u kadavat win ga i marrë. If I might, Russia, they took a lot of land from Bush. They took a lot of land from Obama and Biden. Ruset ma i sargje bëlla. Obama zgan. He knew not to do it. Biden is gone. Not going to play games with me. He knew that. Në çem tan rusetit tamaçë suer tamaços. Vera përsuer tamaços, ma tartos da me vera përsuer tamaços. Da from this man right here. E kla beura me sartëve na madamir. E somi ja romeli sarunda dacëbuli ku arazo sarunda dacëb da arda icëboda. Çem presidentobis droz. Da igi. Would you do this with He's got us in such a bad position right Man, now. Man çelë bajë go Ukraina. Ma zalien su di pozicia ku Ukraina stan da ka çelë Ukraina. Ari gjem samo. Igi jam osro me arazo sardam shit debi Ukraina. Karga u çaris ka cer. I shera ke bas. Da da karge skinuale kalakebi skinuale historiuli zeglebit mishi suleluri gadatsvetilebebit meroqofili qavi prezidenti ruseti ar sheitreboda kitkhva iqo miigeb tu ara archevnebis shedegebs anki anara tu is ari samartliani Absolutely. Sabartlebrivi, kargi archevnebi, ratkhma unda miwireb. But the fraud and everything else was ridiculous. And if you want, we'll have a news conference on it in a week. Or we'll have another one of these on in a week. But I will absolutely, there's nothing I'd rather do. It would be much easier for me to do that. And running again, I wasn't really going to run. Until I saw the horrible job he did. Aro apirem de kenç skras rodesats igi davina kherom. Imis gamo vitre kençrom igi anadgurev da kveqanas çeni er adgilze davisvenebdi, viskhovrebdi. Aravitari. Sasamartlo sakmeebi araperi ar gamatcherebs da es tsels çemi mkhardamcherebis raudenoba zalyan magar. Ra. Ra nakhot erti ra tsifrebi ikneba rodesats continued you Zagreb tamarchevne ano one kren kartsutsuna said any your claims at any merit state or local qela sasamartlom ganatskhada rom tkveni pretenziebi iqo absoluturat sheusabamo magram agdzeleb quils there's no evidence of that at all aravitari mtkitsebuleba ar aris gaqalbebuli archevnebis me kren kartsutsuna you accepted anything You can't stand the law. Tu sagebt ise vigues gaketebt, kho? It is now time for the candidates to deliver their closing statements. Კანდიდატებმა თავიანთი დამაჯამებელი წინადადება. წარმოთქვა შემაჯამებელი წინადადება 2 წუთი ეძლევათ. We've made significant progress from the debacle. Მე ვახციეთ. გარკვეულ პროგრესს იმის გათვალისწინებით, რაც დაგვიტოვა პრეზიდენტმა ტრამპმა, სიტუაციის გათვალისწინებით ჩვენ უზრუნველყოთ სამართლიანი გადასახადების სისტემა. მე მინდა ყველას, ვინც გვიყურებს, კითხო, როგორ ფიქრობთ, სამართლიანია ჩვენი საგადასახადო სისტემა 40000-ზე ნაკლები ვისაც ქონდა შემოსავალი წელიწადში არამატებია გადასახადი და ზუსტად ასე იქნება ჩვენი მოგების შემთხვევაში ეს ადამიანი კი აწევს გადასახადებს ინფლაცია აიწია იმის გამო რომ დაგვიტოვა პანდემიის შემდგომ და ახლა კი უფრო მეტი გადასახადის დაწესება უნდა თქვენზე 10%-ით უნდა გადასახადის აწევა მე რა გავადგეთე მას მაგალითად უნდა მედიკეირის შესაძლებლობების შეზღუდვა მას უნდა რომ დიდ ფარმაცევტულ კომპანიებთან ერთად არ შევაჩეროთ ნარკოტიკების კრიზისი ახლა ინსულინი $35 ღირს 400 მაგივრად პენსიონერებისთვის უზრუნველყოფილი გვაქვს ნებისმიერი სახის სამედიცინო დანიშნულებები 160 მილიარდი არის საჭირო იმისათვის რომ უზრუნველყოთ ყველა პენსიონერი ამას კი ამის განადგურება უნდა მე უნდა უზრუნველყო ბავშვებს ზრუნვა მე უნდა გავზარდო ფონდები რომლებიც ბავშვთა ზრუნვაზე არის მიმართული
მე მინდა ყველა მიზეს მიუხედო რომელიც ჯანდაცვაში ჩავარდნებს იწვევს და მე მინდა გავამჯობესო ხალხის ცხოვრება President Trump ორი წუთი შემაჩამებელი წინ დადება. ეს ადამიანი მხოლოდ და მხოლოდ წუწუნებს. ამის გაკეთება გვინდაო, იმის გაკეთება, ამ გადასახადის მოშორება, მაგრამ არაფერს არ აკეთებს. ეს რისკის ქვეშ აგდებს ჩვენს ქვეყნას, უსაფრთხოებას. ჩვენ ჯარი პატივს არ ვცენით. სირცხვილი განიცადეთ ავღანეთში ისრაელში ისრაელში რაც მოხდა ეს იყო აბსოლუტური საშინელება ვაჭრობა ჩინეთთან ირანსმაც ვარ შეეძლო არაფერი ჩვენი პრეზიდენტობის დროს ჰეზბოლას და ჰამას არ ქონდა და ფინანსებდა უკრაინაში რაც მოხდა არ უნდა მოხდარიყო ყველაფერს ლაპარაკობს რომ ასე ვიზავდა ისე ასე ვიზავო მაგრამ ჯოჯოხეთში უცხოვრობთ ახლა პალესტინელები უნტებს აწ ჯოლეს შეუძლა უბრალოდ ეს არის ასჯერ უარესი მთელი ქვეყანა უსაფრთხოების კრიზისის ქვეშ არის ისინი პატივს არ გწემენ როგორც პრეზიდენტს არ გწემენ პატივს მსოფლიო სცენაზე ჩვენ რაც გავაკეთეთ კი ეს იყო უპრეცედენტო რეგულაციების შემოცირება ჯარი გამომჯობესეთ ახლა სამუშაოები რომ შემოვიდა და ეს სამუშაოები რომელსაც თავის თავს მიაწერს ეს არის აი ამ რეგულაციების განადგურების გამო რომელიც ჩემ დროს მოხდა ჩვენ მიმისვაგიოთ რომ აზიაში და ევროპაში საქმეები ვატაროთ. თქვენ მაგალითად ხელი მოაწერეთ ხელშეკრულება 42 წელი ცდილობენ რაღაცას. ჩვენ კი არჩევანი მივეცეთ ჩვენ ჯარისკაცებს. სამი თვე აღარ უწევდათ ექიმთე ნიშნის დალოდება. მალევე შეეძლო თავიანთავებს ზრუნვა. ამიტომაც ჰქონდა ყველაზე უკეთესი მიუღებლობა ვეტერანებს შორის. მე მიჭერენ ხარს. და ჩვენ ისევ დავაბრუნებთ ამას. გამომჯობესებთ ისევ ყველაფერს. დიდი მადლობა პრეზიდენტო ტრამპ. ეს იყო შემაჯამებელი წინადადებები. ეს იყო ერისონ უპერი CNN-დან.